ქვემო ქართლის სამხარეო ადმინისტრაციაში საძოვრების ხელმისაწვდომობის სახელმწიფო რეფორმის შესახებ იმსჯელეს. სამუშაო შეხვედრაზე სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლებმა თემატური პრეზენტაცია წარადგინეს, რომელიც მხარის მასშტაბით არსებულ სტატისტიკას, პროგრამით გათვალისწინებულ სიახლეებს და რესურსების რაციონალურად გამოყენების საკითხებს ასახავდა. დაეგეგმა სამუშაო შეხვედრები, რომლებიც ადგილობრივ ფერმერებთან გაიმართება. სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საძოვრების ხელმისაწვდომობის სახელმწიფო პროგრამა მიმდინარე წლის 6 ოქტომბერს დამტკიცდა და სახელმწიფო საკუთრებაში რეგისტრირებული საძოვრების სწორად გამოყენებას ისახავს მიზნად. პროგრამა ითვალისწინებს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საძოვრების იჯარით გაცემის პრინციპებს. აღსანიშნავია, რომ უკვე პროგრამა ადგენს წესს, რომ პროგრამაში ჩართვის შესაძლებლობა აქვს მხოლოდ და მხოლოდ იმ პირებს, რომლებსაც საკუთრებაში ან სარგებლობაში ყავთ ფსხვილფეხა ან წვრილფეხა რქოსანი პირუტყვი. შესაბამისად, კონკრეტული ნაკვეთი მოხდება მათი სარგებლობაში გადაცემა და აღარ იქნება შესაძლებლობა, რომ მსხვილფეხა ან წვრილფეხა რქოსანი პირუტყვის არ მქონე პირებს მიეცეთ შესაძლებლობა აუქციონში ჩართვისა. ეს არის პრაქტიკულად საძოვრებთან დაკავშირებული სახელმწიფო რეფორმა, საძოვრების რეფორმა, რაც მოგცემ საშუალებას ასევე მოუფრთხილდეთ და ეფექტიანად გამოვიყენოთ ის რესურსი, რაც უდიერად და გაუთვალისწინებლად არ შეიძლება იყოს მოხმარებული. ეს იცავს ჩვენი მიწის ვარგისიანობას, მის პროდუქტიულობას და გაწერილია ძალიან ბევრი ნიუანსი იმისთვის, რომ მოსახლეობა კიდევ უფრო გაძლიერდეს სოფლის მეურნეობის მიმართულებით.